მოგესალმებით, დაგიბრუნდათ ფუტლენ ჯორჯია დითხნიანი პაუზის შემდეგ. სამწუხარო ლაივებზე ვეღარ გავდივართ, რადგან სამთვიანი ბანი გვადევს. მონატრებული მყავდა ჩემი პუბლიკა და ჩემი არხი. ამ დითხნიანი პაუზის დროს ბევრი საინტერესო ფაქტი მოხდა, რომლებზეც დღეს ვისაუბრებთ. ნეიმარი, რომელიც ბარსელონიდან პარის სენ-ჟერმენში გადავიდა, იქცა კავანის ბულკად. მას არ უნდა მესის ჭირში ყოფნა და დატოვა მსოფლიოს საუკეთესო გუნდი. სამაგიეროდ ახლა დიდი კავანის ჭირში იმყოფება, რომ არა დანიელოში ის რამოდენიმე ჯარიმის დარტყმის უფლებასაც კი ვერ მოიპოვებდა. როგორ არ მინდა, რომ ჩემი ერთ-ერთი საუკეთესო ფეხბურთელი იყოს პატარა ბავშვი დაჩმორებული ვიღაც ურუგვაელის მიერ, თუმცა კავანის ფაქტორიც გავითვალისწინებ. გუნჩი იგი 2013 წლიდან იმყოფება და მუდამ იბრას ჭირში იმყოფებოდა. როდესაც მიეცა შესაძლებლობა ლიდერობის და გამოყენება მოისურვა, მაშინ გადმოიყვანეს ფულის ტომარა, რომელსაც მთელი პარის სენ-ჟერმენი უძრება და ამის გამო კავანის წასვლაზეც არიტყვიან უარს. მოკლედ რომ ვთქვათ, PSG-ს ოქროს შემადგენლობაში დიდი განხეთქილებები იქნება ამ სეზონში. გადავიდეთ ჩვენს საყვარელ გუნდზე, ბარსელონაზე. ხალხი ვინც პაულინიოს სასაცილოდ არ ყოფნი და ახლა მის სახელს კანდირებენ, სტატუსად წერენ და მასზე ვიდეოებს აზიარებენ. სეზონის დასაწყისშივე ვახსენე, რომ ის, ვისი იმედის ნაკლებად გაქვთ, გაგიცრუებთ მოლოდინებს და ითამაშებთ ძალიან კარგ ფეხბურთს თქო. მთელი სეზონი წინაა და პაუ ერთ-ერთი საუკეთესო იქნება მესისთან ერთად. მადრიდის რეალმა სეზონი ძალიან ცუდად დაიწყო და ამჟამად ბარსელონას 7 ქულით ჩამორჩება. გუნდის ლიდერებს ტრამვები აწუხებთ სერხიო რამოსკი, საჯის მიერ არ დანიშნული პენლები. რა განსხვავება პიკესა და რამოს შორის? დიდი არაფერი, უბრალოდ რამოს ტვიტერი არ აქვს და თავის სათქმელს ჟურნალისტებთან ამბობს. ლუკაკუ, რომელმაც ევერტონის კარში გატანილი გოლი აღნიშნა და ამტკიცა, რომ ორანგუტანგებს და ადამიანებს შორის დიდი სხვაობაა. ადამიანს ჰუმანურობა გააჩნია და არასდროს დაამცირებს იმას, ვინც ადამიანად აქცია, ხოლო ზანგ ორანგუტანგს ამდენი აზროვნება არ გააჩნია. საოცრებები მოხდება ამ სეზონში, როდესაც ვუყურებ თამაშებს, გონია რომ ფეხბურთის ისტორიაში საუკეთესო მატჩები გველი. ჩელსიზეც ვისაუბროთ, გუშინ დადასტურდა, რომ მადრიდებს დიეგო კოშტა გამოაკლდათ და ზამთარში იგი ატლეტიკო მადრიდს შეუერთდება. ახლოთ შეძენილმა ფეხბურთელმა კი გასაოცარი შედეგები დადო. მორატა ყველა მატჩში ცდილობს თავის გამოჩენას და ეს გამოსდის კიდეც. გუნდი მოტივირებულია და არაჩვეულებრივ ფეხბურთს თამაშობს, როგორც პრემიერ ლიგაში, ასევე ჩემპიონთა ლიგაზე. სეზონი წინაა და ვნახოთ, თუ შეძლებენ ლონდონელები თასების მოპოვებას. დღეისათვის სულ ეს იყო, მეგობრებო, დაგიბრუნდით ფუტლენ ჯორჯია. იმედია საბსკრაიბერებიც არ მოგვაკლდება და იმედია თქვენც ისეთივე მოტივირებული იქნებით, როგორც მე. დაგემშვიდობებით ნახვამდის.